Tüken için tram 15 Noyembers, çemovida büyüjeti, sakrebulovşi gansahilvelat, büyüjeti ganihiles, ganihilet frakciyepsi, komisiyepte, da miyiget, çevi muşavet, şesabamisi, şenişnebi, da etres, da brundeva büyüjeti, iseo, kalaket taurubashi. Çünkü medik olarak çünkü şenişnebs gayet halistineben da at tekemramde armut genel büyüjeci eskola periğine basa kulüde şesabamisat müjrept iset büyüjet romelis daha kuma çünkü sazrit daha kuma kopyalıs rogort sakrebulos zeyrebs asebe tıbil kalak tıbilat tavarya kalak tıbilisiz mosaxle obas. Çünkü konuda gargoyle şenişnebi büyüjetis projektten daha gavşirebit. Ez camova kalibet ez şenişnebi gargoyle inada debevis sahit tam mivatrodet kalakis tavrobat. Gerdot çünkü umravle sobis formatçi şevi müşavet telirigi inada debevi da zogerti magatkani şeyleva ekla oğnişnot. Gerdot ertertim mtavari mnishnolovani aris is rom chven gamonakhet tankhebi chveni sazrit gamonakhet tankhebi da amaze imedia mtavruba dagvetankhmeba bi khalakis gener ganvitarebis generaluri gegmis shemushavebis daqebistvis chven fraktsia kartuli otsneba respublikelebis ertertit ziritadi shenishna am proyektan dagavshirebit iqo is rom arari ham proyektçi gatvalisinebuli seriozuli infrastrukturuli proyektebi proyektebis daçqeba o daçqeba mains tumtsa amas ert-ertim mtavari mizezi rats ris gamots albat es ver khertdeba aris garda imisa ro rats tkoma unda amas jirdeba seriozuli tankhebi rats samtsukharot ჯერჯერობით არ შეუძლია ამ თანხების გაღება ქალაქის ბიუჯეტს ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ ქალაქს არ გააჩნია გენერალური განვითარების გეგმა. და ჩვენ 2.8 მილიონი მილიონს თხოვთ ქალაქის მთავრობას, რომ 2.8 მილიონი 2.8 მილიონი უკაცრავად იყოს გათვალისწინებული ამ მიმართულებით. ასევე ფიქრობთ რომ სასურველია თანხების გაზრდა გარკვეული სოციალური პროექტების მიმართულებით მაგალითად სტუდენტები სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან წამოსული სტუდენტებისთვის სწავლის ქირის გადახდა ვთქვა ესე მნიშვნელოვნ ჩავთვალეთ მნიშვნელოვნად და ამ ხრივ თხოვთ მთავრობას რომ გამოიღოს გარკვეული სახსრები. ასევე პროექტში ჩავთვალეთ საგრაბულოს წევრებმა ჩავთვალეთ რომ არ არის საკმარისი თანხები იგივე კომუნალური მეურნეობის განვითარებისთვის. კერძოდ თქვათ კანალიზაციის სისტემების, წყალგაყვანილობის სისტემების რეაბილიტაციისთვის ჩავთვალეთ რომ არ არის საკმარისი თანხები და შესაბამისად თხოვთ ასევე ქალაქის მთავრობას რომ ეს მიმართულებაც გაიზარდოს, მნიშვნელოვნად გაიზარდოთ. გვაქვს ასევე სხვა შენიშვნებიც, რომლებიც ერთობლივად პაკეტში, ერთ პაკეტში მივაწოდეთ ჩვენ ქალაქის მთავრობას და ნამდვილად გვაქვს იმედი, რომ ამ შენიშვნებს ისინი გაითვალისწინებენ და ნუ 10-ში უკვე მივიღებთ სრულფასოვან, სრულყოფილ ბიუჯეტს. და რა თავარია ჩვენ ამ წინადადების შემუშავების ვასთან ერთად გამონახეთ ის რესურსები ჩვენის აზრით ყოველ შემთხვევაში გამონახეთ ის რესურსები საიდანაც შეიძლება ეს თანხები იქნეს მობილიზებული სწორედ ამ მიმართულებით ეს დაახლოებით არის 11.5 მილიონი და ამ თანხების მიმართვა თუ მოხდება სწორედ იმ მიმართულებით რა მიმართულებით ჩვენ ვითხოვეთ რომ გათვალისწინებული იყოს ბიუჯეტში ნამდვილად ჩვენის აზრით უკეთეს პროექტს მივიღებთ ბიუჯეტის და შესაბამისად შემდეგ იმედია დავამტკიცებთ ამ ბიუჯეტს და ქალაქი მიიღებს კარგ ბიუჯეტს იმ ფარგლებში, რა თქმა უნდა, რა ფარგლებშიც არის რის შესაძლებლობაც იძლევა დღევანდელი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ეს რაც შეეხება შესავლის სახით, ახლა თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ,
کی باز خوبت؟ بله. که اوریم تل رواميات میلیون سویت خود، آن اور میلیون رواسیات سویت خود لارث، روم ام جنرال ریگ میشه مشابه با البته هم تاکنش نام دل دارم خرخته با ابرالو تام میمارت ولید پیروی نویج ویس گذاشت گمارم مختص را، امید رو جنرال ریگ میشه کن لوبا ძალიან ბევრ პრობლემებს ქნის. ათეული წლების ბოლო რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ქალაქი ვითარდებოდა სპონტანურად. ამიტომ შესაბამისად ეს ქმნიდა ძალიან დიდ პრობლემებს. როცა არ არის გენერალური განვითარების გეგმა, იგივე ხშირია თქვენ თვითონაც შეგიმჩნევია ჩვენ ქალაქში, დაიგება გზები და რამდენიმე თვის ან რამდენიმე ყოველ შემთხვევაში მინიმუმ რამდენი ერთი-ორი წლის მერე მაინც ის კაპიტალურად გაკეთებული გზა ან გადაითხრება ახალი კომუნიკაციები რო გავიდეს, მერე ისევ ხელახლა იგება და ფაქტიურად იმის გამო რომ არ გვაქვს ეს სტრატეგიული განვითარება როგორ უნდა მოხდეს ქალაქის შესაბამისად ეს იწვევს ძალიან ბევრ პრობლემებს შეუთანხმებელ მოქმედებებს სხვადასხვა სამსახურებს შორის და დამატებით ბუნებრივია დამატებით ხარჯებს სხვა ძირითად პრობლემებთან ერთად, რომ ქალაქი ფაქტიურად არ ვითარდებოდა ნორმალურად და თანამედროვე მოთხოვნები, რაც ქალაქი განვითარებას ამ მიმართულებით მახლაც დიდი პრობლემები ჰქონდა და გვაქვს სამწუხარო ჯერჯერობით. თუ მთავრობა არაფერს არ გაითვალისწინებს ჩვენ მოთხოვნებიდან, ბუნებრივი ასეთ შემთხვევაში მხარს არც ერთი დეპუტატი არ დაუჭერს, იმიტომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი შენიშვნები, ანუ ფრაქცია ვთქვათ ქართული ოცნება რესპუბლიკელების შენიშვნები აქვს როგორც უმრავლესობის თითქმის ყველა დეპუტატს, ასევე სხვა ფრაქციებიდანაც, ანუ ოპოზიციური ფრაქციებიდანაც, მაგრამ ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს ჩვენ მთავრობაზე ასეთი წარმოდგენა, რომ ისინი ჩვენ შენიშვნებს არ გაითვალისწინებენ. ძირითადად პროექტი კარგია, ის ნამდვილად ქალაქის საჭიროებებზეა ორიენტირებული და თითქმის ოპტიმალურად არის გადანაწილებული ის თანხები, რა თანხებით მობილიზებაც დღესდღეობით შესაძლებელია ქალაქის ბიუჯეტში. მაგრამ ბუნებრივია, ახლა ჩვენი ხედვა ცოტათი განსხვავდება მთავრობის ხედვითგან, რადიკალურად ნამდვილად არ განსხვავდება, მაგრამ გვაქვს გარკვეული შენიშვნები და ჩვენ ნამდვილად არ ვფიქრობთ ასე, რომ ქალაქის მთავრობა იმ განწყობაზეა, რომ არანაირი შენიშვნები არ გაითვალისწინოს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს თანამშრომლობა ძალიან ეფექტური იქნება და იმ შენიშვნებს ნამდვილად გაითვალისწინებენ და გვაქვს იმედი, რომ 10-ში 10-მდე მივიღებთ კარგ ბიუჯეტს და შესაბამისად ალბათ არ გაჭირდება ბიუჯეტის დამტკიცება საგრებულოს ხდომაზე. ჩვენ რამდენიმე მართალი ვზანდებით, ჩვენ აი ეს გადანაწილება თანხების უნდა მოვახდინოთ იმ არსებული პოტენციური შემოსავლების ფარგლებში, ამიტომ ბუნებრივია ეს თანხები დააკლდება გარკვეულ სხვა მუხლებს. ყველას ჩამოთვლას არ დავიწყებ ხოლმე რა მუხლებზეც არის აქ საუბარი, მაგრამ ვთქვათ ერთ-ერთი არის გარკვეული კონკრეტული ინფრასტრუქტურული მომენტები, აი კერძოდ ვთქვათ ჩავთვალეთ, რომ არსებობდა რეზერვი, ვთქვათ გზების მოვლა ორმული შეკეთებებიდან, ვთქვათ აქ არის გარკვეული ასეთი კონკრეტული პუნქტი, რომელიც ითვალისწინებს რაღაც მიმდინარე რემონტს გზების. ჩავთვალეთ, რომ იქ თანხები შედარებით ბევრი იყო ასახული, იმიტომ რომ ხდება გარკვეული გზების კაპიტალური რემონტი, ამიტომ თვლით, რომ იქ ამ თანხების გათვალისწინება ამდენი არ იყო საჭირო და შესაბამისად, რა თქმა უნდა, იქაც რო ყოფილიყო და აქაც დაგვემ სადმე გამოგვენახა სადმედან ეს თანხებიც კარგი იყო, მაგრამ ეს არ
არხერხდება, ამიტომ აი ამ მომენტს მოვაკელით, ამ პროექტს მოვაკელით და ნუ ფიქრობთ, რომ აქეთ რომ მიმართოთ იმ მიმართულებით, რაც ჩვენ თქვით, აღნიშნეთ, უკეთესი იქნება. Ну, არის რაღაც სხვა ტრილმანი პროექტებიც, რომლებიც ასევე ცოტათი შეგვეცეთ, მაგრამ ნუ ამაზე საუბარი მე მგონი ახლა არ არის. Кисмент. Да. ყველა ის შენიშვნა, რაც ჩვენ მივიღეთ ნაციონალური მოძრაობისგან და სხვა ოპოზიციური პარტიებისგანაც, არა მარტო ნაციონალური მოძრაობიდან, ეს ყველაფერი გუშინ შევკრიბეთ, გავაანალიზეთ და ნუ გადავეცით ჩვენ ქალაქის მთავრობას. ასე რომ ალბათ ის შენიშვნა, უცხოთა შორის ზოგიერთი მათგანი ჩვენ შენიშვნასაც ემთხვევა, ასე რომ ეს არ არის ისე რომ იმათ აქვს რაღაც შენიშვნები და ეს თალკე შენიშვნებია ჩვენსგან რადიკალურად განსხვავებული. არის ბუნებრივია ესეც, გარკვეული შენიშვნები, რაც არ ემთხვევა ჩვენ შენიშვნებს. მე იმედი მაქვს, რომ ის რაც მისაღებია, მით უმეტეს ის შენიშვნები, რაც ემთხვევა ჩვენს მოსაზრებებსაც, ესენი ალბათ გათვალისწინებული იქნება. დანარჩენ მოსაზრებებზე ალბათ იფიქრებს ქალაქის მთავრობა. Да, ну, нахот წარმოგვიდგენენ ნაჩი და შემდეგ ნახოთ რამდენად კმაყოფილი იქნება ოპოზიცია იმ ახალი ვარიანტით, რაც იქნება წარმოდგენილი. მათ არაფრი მედი რომ აი საქმე შეიძლება დაასრულოს. Да, მხარის დაჭერა მართალი გითხრათ არ ვიცი, მხარს დაუჭერენ თუ არა, მაგრამ ნაწილი შენიშვნები რო გაზიარებული იქნება, ამაში ეჭვი არ მეპარება. ყველა შენიშვნა ბუნებრივი არ იქნება გაზიარებული, იმიტომ რომ მეც ვთვლი, რომ ზოგიერთი მათი შენიშვნა არ უნდა გაიზიაროს მთავრობამ. მაგალითებით მოყვანისგან ამ შემთხვევაში თავს შევიკავებ და თუ აი 10-ში რო შემოვა ბიუჯეტი, მერე, ну, ამაზე მერე შეგვიძლია გავაკეთოთ კომენტარი, თქვათ, რატო არ იქნა ესა თუ ის შენიშვნა გათვალისწინებული, როცა უკვე კონკრეტული არგუმენტი ექნება მთავრობასაც და ჩვენაც ამ შენიშვნების გასაბათილებლად. იგივე დავუშვათ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის გარკვეული თანხების, ზოგიერთი ინფრასტრუქტურული პროექტისთვის თანხების დამატება რომ არის საჭირო, აი ამაზე ნამდვილად თანხდებით, თუნდაც ქალაქის განვითარების ფონდისთვის, თქვათ, სასურველია გარკვეული თანხების, მეტი თანხების გამოყოფა. ამაზე ჩვენაც ცალკე ფრაქციასაც ჰქონდა შენიშვნა, რომ ეს თანხები, რაც ძველი თბილისის რეაბილიტაციისთვის რეალურად არის გამოყოფილი, ძალიან ცოტაა. სამწუხაროდ მეტი ვერ ხერხდება ბიუჯეტიდან, მეტი თანხების გამოყოფა, მაგრამ ჩვენაც უმრავლესობამაც მოვნახეთ გარკვეული რეზერვი ამ მიმართულებით, დაახლოებით 1 მილიონზე მეტი თანხის გამოყოფის და ეს შევთავაზეთ ჩვენაც ქალაქის მთავრობას, რომ აი დამატებით 1 მილიონი კიდე გაითვალისწინონ იგივე ძველი შენობების გამაგრებისთვის, საფუძვლიანი გამაგრებისთვის. Ну, რამდენიცაც მოხერხდება, ეს არ არის ისეთი თანხა, რომ რაიმე სერიოზული ძრა მოხდეს ამ მიმართულებით, მაგრამ ну, იმასთან ერთად, რაც აქამდე იყო გამოყოფილი, ну, რაღაც შეღავათი არის მაინც ამ მიმართულებით და ну, გარკვეული წინსვლა იქნება და მომავალში იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ამდილად სერიოზული თანხები უნდა გამოიყოს და იმიტომ რომ ამაზე არის დამოკიდებული ქალაქის იგივე ტურისტული პოტენციალის ზრდა. თქვენ იცით ძველი უბნები, კი, რამდენიმე ქუჩა ძალიან კარგად არის რეაბილიტირებული, მაგრამ ძირითადი ნაწილი მაინც ძველი თბილისის მოითხოვს ძალიან სერიოზულ ჩარევას და ძალიან სერიოზულ თანხებს. შესაბამისად ამ მიმართულებით მართლაც არის საფიქრი, მთავრობამაც უნდა იფიქროს და ჩვენაც როგორ გამოვნახოთ ამ მიმართულებით გარკვეული რესურსები.